ჭირდება მეტი თავდაჯერება, მაშინ ეს სავარჯიშო შენთვის არის. ფურცელზე, ფანქრით ან მარკერით მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ დაიწყო კვადრატების ხატვა. და ხატვის პროცესში შეეცადე, რომ ეს კვადრატები იყოს ქაოტური, არ იყოს ერთმანეთში ზუსტად ჩამჯდარი და იყოს ყველა სხვადასხვა მიმართულებით. ძალიან ნუ მოაწესრიგებ. ეს მოგცემს სტაბილურობის განცდას, მოგცემს მეტ თავდაჯერებას, მოგცემს მეტი უსაფრთხოების განცდას, რადგან არქეტიპულად კვადრატი არის სიმყარე, არის საყრდენი, არის რაღაცა, რაც შევქმენი მე ადამიანმა და არის ის, რასაც შემიძლია დავეყრდნო და ვიგრძნო თავი უსაფრთხოდ. შესაბამისად, იმ მიმართულებით შეგიძლია მიმართო ეს ტექნიკა, რაც უფრო მეტად გჭირდება. ეს უსაფრთხოება, კომფორტია, თავდაჯერება თუ რაღაცა, არ ვიცი, მიმდინარე მაგალითად თუნდაც იგივე შიშთან იმისა, რომ არასტაბილური ვითარება, გაიმყარო შინაგანი მდგომარეობა და დამშვიდდე.